Თითოლობა პრობლემები კიდევ რამდენიმე რეგიონს შეუქმნა. შეფერხებულია მოძრაობა ფშავსა და ბარის ახოში. შიდეგზების გაწმენდა ვერ ხერხდება ლენტეხში, სადაც თოვლის საფარმა უკვე მეტრ ნახევარს გადააჭარბა. რაიონში მოსახლეობის დასახმარებლად საგანგებო შტაბები იქმნება. კიდევ უფრო რთული ვითარება ნინოწმინდა ახალქალაქის გზაზე, სადაც უხვინალეკის გამო თოვლში 200 ავტომობილია ჩარჩენილი. Ძლიერი ქარბუქის გამო რამდენიმე ასეული ავტომობილი ჯერ კიდევ თოვლშია ჩარჩენილი ნინოწმინდა ახალქალაქის გზაზე. ავტომანქანების 200-მდე მგზავრის სტიქიის ზონიდან სამაშველო ბრიგადებმა და სამართალდამცველებმა გამოიყვანეს. მგზავრები პოლიციის განყოფილებასა და სახლებში გადაანაწილეს. ძლიერი ქარბუქის გამო გართულებულია ხილვადობაც, რაც სამაშველო სამუშაოების მიმდინარეობას აფერხებს. რამდენი ადამიანია დარჩენილი მანქანებში ამ დროისთვის უცნობია. თითქმის 24 საათის განმავლობაში ვიყავით თოვლში. გაჭედილი უამრავი ადამიანი იყო ჩვენთან ერთად, მათ შორის ბავშვებიც. ჩემი შვილებიც გაიყინენ, დედა ჩემი ახლაც იქ არის. მანქანების გამოყვანა ვერ ხერხდება, მხოლოდ მგზავრების ევაკუაცია მიმდინარეობს. მიმდინარეობს ჩარჩენილი ავტომანქანების გამოყვანა. პირველი პრიორიტეტი გახლავთ, რომ ადამიანები იქნეს გამოყვანილი, შემდეგ კი უკვე მანქანები. უკვე დაწყებული არის მოქმედება და უახლოეს საათებში ვფიქრობ, რომ მოვაკეთებთ ყველა დარჩენილი ადამიანის გამოყვანას. Zvav sašišrobis gamo mozdraoba klav agrdzalulia ninotsminda somkhetis damakavshirebel gzaze. Uamindobis gamo gatsmenditi samushaobis daqeba ver kherxdeba. Ninotsminda somkhetis sazvari, rogorc ki ikneba, asot vkat gacherebuli da naleki, mandats ikneba agdili avtotransportis mozdraoba. ძიმე ვითარება ალენტეხში, თოვლის საფარმა მეტრ ნახევარს მიაღწია. სასაშიშროების გამო ვერ ხერხდება შიდა გზების გაწმენდაც. იმ შემთხვევაში, თუ თოვა გაგრძელდება, შესაძლოა საკვებისა და მედიკამენტების მარაგი ამოიწუროს. ლენტეხში შექმნილია საგანგებო შტაბები. თითოლობის გამო ავტომობილების სოფელ ფანავიდან ლენტეხის მიმართულებით გადაადგილებას რამდენიმე საათის განმავლობაში ვერ ახერხებდნენ. ძალიან ცუდი მდგომარეობაა. თოვლი არის 2 მეტრაზე მეტი. მანქანები ვეღარ გადიან, ვართ მთელი დღე აქ გზაში ვდგევარ. ვქავს პატარა ბავშვები მარშრუტკაში და ვეღარ მივდივართ. შტაბები მაქვს შექმნილი, მობილიზებულია ტექნიკა. ახლა რასაც მოასწრებ, დღეს ვერ მოასწრებ მთლიანობაში. და გაგრძელდება მუშაობა, გაწვენიკი სამუშაოები. რაც შეეხება საკვების მარაგს, პრობლემა ხო არ შექმნიათ? ჩვენთან კიდევ თოვს. და ხვალ თუ გაგრძელდა, შეიძლება უკვე გქონდეს ცოტა ისეთი ძიმე სიტუაცია, ღმერთ მოახსნას. თითოლობამ პრობლემა შეუქმნა დუშეთის მუნიციპალიტეტსაც. შეფერხებული იყო მოძრაობა ფშავისა და ბარის ახოში. ზვავი ჩამოწვა ნაღვერესა და მლეთის დამაკავშირებელი გზის მონაკვეთზე. ზვამმა გუდამაყარში საქონლის სადგომიც მოიყოლა. გუდამაყარში სოფელ გიდებაში საქონლის სადგომს დაეცა ზვავი და საქონელი მო. კიტოხამდე გაწმენდილია, მაგრამ იქაც ზვავს საშუალება და ტექნიკას უჭერს. თითოლობამ ელექტროგადამცემი ხაზები დააზიანა რამდენიმე მუნიციპალიტეტში. ენერგოპროჯორჯიას ტექნიკური სამსახური საგანგებო სამუშაო რეჟიმზია გადასული. ამ დროისთვის მომარაგება აღუდგა დუშეთის რაიონის სოფლებს, საგერის, ლენტეხის, ონისა და ამბროლაურის რაიონებს. ამ დრომდე შუქი შეზღუდვით მიეწოდება ნინოწმინდის რაიონის ნაწილს. მნიშვნელო გათიშვები იყო და ძალიან მცირე ხნით, ანუ იქაც უკვე აღდგენილია დენის მიწოდება. ეხლა ამ დროისთვის მხოლოდ მცირე ნაწილია დარჩენილი ნინოწმინდის რაიონში. ხვალიდან სინოპტიკოსები ამინდის გაუარესებას ელოდებიან. 8 იანვარს გათოვდება თბილისში, თოვა 9 იანვრამდე გაგრძელდება. ამის შემდეგაც მთელ საქართველოში ძლიერი ყინვა იქნება.